უფლება რომ არ გამეკეთებინა განცხადება თუ რა ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდება ზურაბ ჟვანიას ყოფილი დაცვის წევრზე მიხეილ ძაძამიაზე რომელიც ამჟამად იმყოფება წინასწარ პატიმრობაში პირველი რაც მინდა აღვნიშნო მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლა დაიწყო სასამართლოში როდესაც სასამართლოს სხდომაზე არანაირი დამატებითი მტკიცებულება არ წარმოუდგენია პროკურატურას, კერძოდ პროკურორ ნადოის, რომ რაიმე საფუძველი არსებობდა მიხეილ ძაძამიას წინასწარ პატიმრობაში დატოვების, არანაირი ამისი მტკიცებულება არ იყო წარდგენილი. თუმცა მოსამართლე მერაბ ჯორბენაძემ, როგორც წინა ხელისუფლების პერიოდში ხდებოდა, სამწუხაროდ გრძელდება ის ტენდენცია, რომ ერთი დღე გადააქვთ მოსამართლეებს სხდომა, შემდეგ ბუნებრივია ხდება მოსამართლეებზე ზეგავლენა და ყოველთვის როგორც ხდებოდა მოსამართლე ჯორბენაძემას დააკმაყოფილა პროკურატურის სურვილი. ანუ არ გაითვალისწინა მიხეილ ძაძამიას ადვოკატის შუამდგომლობა, რომ ის გირაოთი გაინთავისუფლებინა. ეხლა მეორე რაც შეეხება უკვე დარღვევებს, რომელიც ხორციელდება მასზე სასჯელ აღსრულების კერძოდ მე-9 დაწესებულებაში ეგრეთ წოდებულ მატროსოვზე. იგი იმყოფება 117 დღეა მარტო საკანში. ეს არის კანონის აბსოლუტურად დარღვევა, როდესაც ჩემი ინფორმაციით ადვოკატმა რამდენჯერმე მოითხოვა ხელმძღვანელობისგან სასჯელ აღსრულების მე-9 დაწესებულების რომ განემარტათ რატო იმყოფებოდა და რატო ირღვეოდა მისი უფლებები და იგი მარტო იმყოფებოდა რის გამო იმყოფებოდა იგი მარტო უბრალოდ 117 დღე საკანში არანაირი პასუხი მას არ მიუღია. ეხლა შემდეგი მას აწუხებს ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საკმაოდ რთული მისი აწუხებს ყურის ტკივილები რომელიც მას აქვს მიღებული საქართველოს-რუსეთის აგვისტოს ომის პერიოდში და არანაირი ყურადღება მას ციხის ადმინისტრაციის მიერ არ ექცევა. და ყველაზე მთავარი და აღმაშფოთებელი რაც შემიძლია ვთქვა და ეს თქვენს გაგიკვირდებათ და საზოგადოებასაც გუშინ მე ვიყავი ამის მომსწრე მეუფეიობი რომელსაც სურდა მიხეილ ძაძამიას მონახულება არ შეუშვეს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ეს მართლა წინა ხელისუფლების დროსაც არ ხდებოდა ესეთი აღმაშფოთებელი ფაქტები მეუფეიობი რომელსაც ჰქონდა საპატრიარქოსგან ბუნებრივია მინდობილობა პატიმრის ნახვის, ასევე ჰქონდა პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, მეუფეიობიც კი არ შეუშვეს სასჯელ აღსრულების დაწესებულებას. სხვაზე ხოლა საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. ანუ ამ ფაქტებით რაც მე ჩამოგითვალეთ, მტკიცდება ის, რომ ყველანაირად ცდილობს გარკვეული ფსიქოლოგიური ზეგავლენა აწარმოოს პროკურატურა, ბუნებრივია პროკურატურა ხელისუფლების გარეშე ამას ვერც შეძლებდა და არც იზავდა მიხეილ ძაძამიაზე ფსიქოლოგიური ზეწოლის განხორციელებას. სასამართლო პროცესებიდან ჩანს, რომ მასზე არანაირი აბსოლუტურად მტკიცებულება არ არსებობს, რომ მან ესე იგი გულგრილად შეასრულა მისი მოვლეობა, პირიქითაც პირდაპირ შემიძლია განვაცხადო, რომ იგი იმყოფება უკანონო პატიმრობაში, იქიდან გამომდინარე, რომ პროკურატურას, თქვენ ჟურნალისტები ხართ და შეგიძლიათ მოთხოვოთ პროკურატურას, მე დანამდვილებით ვიცი, რომ მას პროკურატურას აქვს ცხრილი, ეს არის ცხრილი ზურაბ ჟვანიას, ანუ დაცვის მორიგეობის ცხრილი და იმ დღეს მიხეილ ძაძამიას არ ევალებოდა ზურაბ ჟვანიას დაცვა სამსახურეობრივად. ანუ იგი იმ დღეს იმყოფებოდა, ანუ ასე ვთქვათ, ისვენებდა იმ დღეს, ეს მოხდა ზურაბ ჟვანიას პირადი ბრძანებით. როგორ შეიძლება, როცა შენ არასრულებ სამსახურეობრივ მოვალეობას, გულგრილობაში და გადანაშაულობ. ანუ პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ იგი იმყოფება უკანონო პატიმრობაში და უკვე შემდეგ რა დარღვევებიც ხდება. ეს არის ის, რომ ახალი ხელისუფლება ძალიან კარგად აგრძელებს იმ წინა ხელისუფლების გზას და იმ ესე იგი დარღვევებს, რაზეც თვითონ საუბრობდა და რასაც ცდილობდა გამოესწორებინა. და მინდა სანამ დავამთავრებ და სანამ თქვენ კითხვებს გავუძენ პასუხს, აღვნიშნო ორი რამ. არ გამოსწორდა სასამართლო სისტემა, არის იგივე მდგომარეობაში, კატასტროფულ მდგომარეობაში და არ გამოსწორდა სასჯელ აღსრულების სისტემა. რაც იყო წინა რეჟიმის, ასე ვთქვათ, დასრულების ერთ-ერთი მიზეზი. ეხლა შემიძლია გაგცეთ პასუხი.
როარ შემოშვეს ან მარტო საყანში და ფსიქოლოგიური ზეწოლა არა. რა თქმა უნდა, მოდით გეტყვით, ხა როგორ შეიძლება არ დამეთანხმოთ იმაში, რომ როდესაც შენი უფლება ირღვევა კონკრეტულად ვინ არღვევს კონკრეტულად რომელი პროკურორი კონკრეტულად ირღვევა, ხო გითხარით მე. ძაძამია იმყოფება, კი ძაძამია იმყოფება მე-9 საჯელათოების დაწესებულებაში. ეს არის მატროსოვის, ეგრეთ წოდებული მატროსოვის კი ბატონო, მე ერთი ფაქტი კიდევ არ მithქვამს, როდესაც ძალიან კარგად ვიცით, რაც ხელი ზაფხული ქონდა და პაპანაკება იყო, ერთი თვის უკან შეუტანეს მას ვენტილატორი. ანუ ის იმყოფებოდა სიცხეში აბსოლუტურად, ანუ ყოველგვარი, ანუ დახმარების საშუალების გარეშე. ამას ეხლა გეუბნები თქვენ პასუხზე. ასევე, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური ეს, ეხლა პირდაპირ გეტყვით, ეს არის, ამას ახორციელებს ამ ფსიქოლოგიურ ზეწოლას მე-9 საჯარო აღსრულების დაწესებულების ხელმძღვანელობა, კონკრეტულად შემიძლია თქვა პროკურატურის დავალებით. პროკურატურა არც წინა ხელისუფლების დროს და არც ამ ხელისუფლების დროს დამოუკიდებლად არ მოქმედებს. როგორც ასევე სასამართლო, ჩემდა სამწუხაროდ და საერთოდ საზოგადოების სამწუხაროდ. და კიდევ ნამდვილად ხა არ ვიცი თქვენ ერკვევით თუ არა 117 დღე როცა ადამიანი პატიმრობაში იმყოფება მარტო ეს არის უკვე კანონდარღვევა და ეს არის უკვე ფსიქოლოგიური ზეწოლა როცა არანაირი საშუალება არ არსებობს არც თქვათ ტელევიზორი აქვს მას საკანში როდესაც მატროსოვზე არის ამის საშუალება და თავისუფლად შეეძლო ადმინისტრაციას ეს მოეხდინა ამის რეაგირება და მიეცა მისთვის ტელევიზორი თქვათ მაგრამ არა ხო გეუბნებით ყველანაირად ხდება მის შეზღუდვა და პლუს რა მინდა დავამატო როცა ადამიანი ცუდად არის აწუხებს ყურის შუილები უხეშად რო ვთქვათ და აწუხებს ჯანმრთელობის პრობლემა და არ ექცევა სათანადო ყურადღება არ არის ფსიქოლოგიური ზეწოლა ბუნებრივია არის მე ჩემი ინფორმაციით ექიმი რამდენიმე ხნის წინ იყო მისული თუმცა მათ როგორც განუმარტეს არა აქვთ იმის საშუალება ციხეში რომ სათანადო ის მიაქციონ მაგრამ ამისთვის არსებობს თქვა გადაყვანა სტაციონარში და ასე შემდეგ ხო რომ პატიმარს მიექცა სათანადო ყურადღება ესეც ბუნებრივია დამთრგუნველია როცა ადამიანი მარტოა როცა ადამიანს აწუხებს გარკვეული თქვა ეს ჯანმრთელობის პრობლემები ყველაფერი ამას ერთად ემატება და დამერწმუნებით ახლა თქვენ როდესაც ადამიანი მორწმუნეა მისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როდესაც მღვდელმთავარი შედის მასთან და ამხნევებს და ესაუბრება ხო ბუნებრივია ის რომ ახლა თქვენ ახლა ახალი ახლა არ დაგიწყია ჟურნალისტური საქმიანობა და მე არ მახსოვს ნაციონალების პერიოდში თქვათ რომელიმე მეუფე ან რომელიმე თქვათ უბრალო მღვდელი არ შეეშვა სახელმწიფოების სისტემაში. ესეთი ფაქტი მე არ მახსოვს მიუხედავად იმისა, რომ პირველი ვიყავი, ვინც იმ სისტემას და იმ რეჟიმს აკრიტიკებდა. ერთ-ერთი პირველი, ვინც იმ რეჟიმს აკრიტიკებდა. ეს იყო მე რო ესე იგი, ეს იყო ჩემთვის სრული არ ვიცი, შოკი ალბათ, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი არ არსებობდა იმისა, რომ მეუფეიობი იქ არ შეეშვათ, როდესაც მას ჰქონდა ყველანაირი დოკუმენტაცია იმისა, რომ შეეძლო შესვლა და პატიმართან გასაუბრება. როდესაც ვთქვათ, იგი შესული იყო, ვთქვათ, სხვა პატიმრებთან, მანამდე, რამდენიმე ხნით ადრე, აბსოლუტურად იმავე დოკუმენტაციით, რაც გააჩნდა იმ დღეს მას. კი ბატონო, კიდევ გიდეახ და ერთი ძალიან მინდა განმარტო ერთი საკითხი. როდესაც მე ვთქვი, რომ პროკურორს არანაირი დამატებითი მტკიცებულება არ წარმოუდგენია, პროკურორი ითხოვდა, ისა პროკურორი საუბრობდა იმაზე, რომ არსებობს ან მიმავის საფრთხე, ან თქვათ მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე. პირველი მიხეილ ძაძამია დაკავებული იყო საკუთარ სამსახურთან, იგი მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში 2013 წლამდე დაკავებამდე, იგი დაკავებულია საკუთარ სამსახურთან, არანაირი მტკიცებულება არც თქვა ბილეთის სახით, არც სატელეფონო ჩანაწერის სახით არ არსებობს, რომ მას ან უნდა დაეტოვებინა ქვეყანა, არანაირი იმის მტკიცებულებაც კი არ არსებობს, რომ თქვა რაიმე იცნობდა კი ჩაჩუას ექსპერტზე მაქვს საუბარი, როცა პროკურატურა საუბრობს, რომ ჩაჩუა როდესაც დააკავეს, შემდეგ ცდილობდა ის მიმალოს, რაც არის სრული აბსურდი. მეორე, როგორ შეეძლო მიხეილ ძაძამიას მოწმეებზე ზემოქმედება, როცა 2005 წლის დაკითხვებიდან არც ერთი მოწმე მის სამსახურეობრივ უღილობაზე არ საუბრობს. და რა მოწმეებზე, ანუ ზეგავლენა უნდა მოეხდინა მას.
და არც ასევე ამისი დამამტკიცებელი არანაირი დამატებითი მტკიცებულება არ წარმოუდგენია. უბრალოდ ჩემთვის სრული ძალიან გაუგებარი იყო, როცა იმ დღესვე შეეძლო მოსამართლეს ეს მიეღო გადაწყვეტილება, აიღო მან ერთი დღე მოფიქრებისთვის და ამ ერთი დღის მერე მიიღო აბსოლუტურად გაუგებარი გადაწყვეტილება, რაც ხდებოდა წინა წლების მანძილზე, როცა მოსამართლეები იღებდნენ, თქვათ, ან პირდაპირ აცხადებდნენ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გამოტანილ განაჩენს, იგივე ხდება ეხაც და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მერაბ ჯორბენაძემ შეასრულა პირდაპირ ვიტყვი ხელისუფლების დავალება. იმიტომ რომ ხელისუფლება არის ჩიხში, ყველა ერთ რამეს დავამატებ კიდევ, იმიტომ რომ ყველა ელოდება ზურაბ ჟვანიას საქმის გახსნას, არა მარტო ზურაბ ჟვანიასი, ძალიან ბევრი საქმის გახსნას, რომელიც ან ნახევრად არის მიყვანილი, ან საერთო ჯამში არც აქვს დაწყებული ხელახალი გამოძიება, აქედან გამომდინარე, რამდენი ხანი გავიდა, ხო, მესამე წელია ეს ხელისუფლება უკვე არის ქვეყნის სათავეში და არანაირი თქვათ დამატებითი მტკიცებულებები ამ საქმეზე მას არ გააჩნია. ამიტომ იძულებულია იგივე მიხეილ ძაძამიაზე, იგივე სხვა პატიმრებზე ზეგავლენის მოხდენით მიაღწიოს თავის, ასე ვთქვათ, დანაპირებს, რომლებიც შეფერდა საზოგადოებას. გადაგვაწყვეტინა იმ მდგომარეობამ, რომ ძალიან